ეთერშია გადაცემა მაესტროს ბიზნეს თაიმი. გადაცემას მაესტროს ბიზნეს თაიმი წარმოგიდგენთ საფინანსო ორგანიზაცია ჯაბა კრედიტი 2022424 ჯაბა კრედიტ წერტილი. მაესტროს პირდაპირ ეთერში გადაცემა მაესტროს ბიზნეს თაიმის დროა. მე მისი წამყვანი ლევან ჭითანავა ვარ, მოგესალმებით. დღეს ჩვენი გადაცემის თემა არის ანაკლიის პორტთან დაკავშირებით. როგორც იცით, პირველი ფაზა მშენებლობის 2017 წლის 24 დეკმებერს ოფიციალურად დაიწყო. ამ პროექტთან დაკავშირებით ჩვენ რამდენიმე კითხვა გვექნება ბატონ ლევან ახვლედიანთან, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალურ დირექტორთან, რომელიც ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარია. ბატონ ლევან, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბუნებრივია მე მექნება პირველი შეკითხვა ამ მშენებლობის პროცესთან დაკავშირებით. რო გითხრათ კონკრეტულად დღეს რა პროცესები მიმდინარეობს ადგილზე? ლევან, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები რადიომსმენელებს, თქვენ რადიომსმენელებს. რა თქმა უნდა, ჩვენი ძალიან სიხარულო ისე თქვათ მოვლენა იყო, რომ დავიწყეთ მშენებლობა 24 დეკემბერს. როგორც ყველა მშენებლობა, ეს არის ძალიან მასშტაბური მშენებლობა, ამ კონკრეტულად როგორც ყველა მშენებლობას ვიწყებთ სამშენებლო ობიექტის მომზადებით. ამისათვის ჩვენ ჩავატარეთ ტენდერი, რომელიც გაიმარჯვა Black ჯგუფმა. ეს არის დაახლოებით 6 თვიანი პროცესი, როდესაც უნდა გასუფთავდეს ობიექტი. ასე თქვა, იქ არის დიდი არხი გადასატანი, ასე თქვა, ტექნიკური სამუშაოებია ჩასატარებელი და შენობა ნაგებობები გასატანი ასე შემდეგ. რის მერე ზაფხულში 6 თვის თავზე ვაპირებთ უკვე გადავიდეთ უფრო ასე თქვა ტექნიკურ სამუშაოებზე, ეს არის რეკლამაცია და დაღრმავება, რომლის დროსაც დაახლოებით 6 მილიონი კუბომეტრი ასე თქვა ზღვის ფსკერიდან ამოღებული მასალა იქნება გადმოტანილი 100 გექტრის ფართობზე, ამ 100 გექტრის ფართობზე იქნება მერე მომავალში გაშენებული უშუალოდ ტერმინალი. ეს დაახლოებით ესეთ მოცულობის სამუშაოებს უყურებთ ახლა და უკვე ეტაპობრივად გამოვაცხადებთ ასევე დანარჩენ სამუშაოებზე ტენდერებს და ამასაც უკვე სხვადასხვა სამშენებლო კომპანიებს ექნებათ საშუალება ღიად მიიღონ მონაწილეობა და გაიმარჯვონ ამ ტენდერებში. კი ბატონ ლევან, ასევე მინდა ფინანსურ მხარეს შევეხო. პირველი ფაზა, როგორც გაცხადდა ოფიციალურად, პირველი ფაზის საინვესტიციო მოცულობა არის 540 მილიონი დოლარი. აქედან როგორც ვიცით, ასევე განცხადებიდან 100 თუ არ ვცდები 190 მილიონი დოლარი უკვე მოზიდულია. დანარჩენ თანხასთან დაკავშირებით რა ხდება დღეს? კი ბატონო, დანარჩენი თანხა რაც არის დაახლოებით 350 მილიონის ოდენობა, ჩვენ უკვე დავიწყეთ ძალიან აქტიური მოლაპარაკება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, ეს არის EBRD, OPIC და ასევე სხვა დანარჩენ ასე თქვა რიგი 10 და სხვა საერთაშორისო ბანკი, რომელთანაც ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს, მაგრამ ძირითადად ასე თქვა ლიდერები ამ ბანკებს შორის იქნება EBRD და OPIC და მათთან ჩვენ უახლოეს 6 თვის მანძილზე უკვე გეგმავთ რომ დავხუროთ ასე ვთქვათ მოლაპარაკებები და ეს თანხა დარჩენილი 350 მილიონი მოვიძიოთ. ასევე ბევრი არის საუბარი, რომ ანაკლიის პორტს მოუწევს სხვა საერთაშორისო პორტებთან კონკურენცია. რო გითხრათ, რით გამოირჩევა სხვა პორტებისგან ანაკლია, რომელიც დღეს შენდება? რა თქმა უნდა, ანაკლია იქნება ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე პორტი მე ვიტყოდი შავ ზღვაში და რა თქმა უნდა არის სხვა ტერმინალები შავ ზღვაში, რომელიც ასევე არის რუმინეთში ვიყავი, ამას წინა ძალიან ასე თქვა შტამპეჭდავი პორტია კონსტანცას პორტი. ჩვენ გვინდა რომ ასე თქვა დავეწიოთ ამ საერთაშორისო ასე თქვა ტენდენციებს, განსაკუთრებით გადაზიდვასთან და ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით და გავაშენოთ ისეთი პორტი, ღრმაწლოვანი პორტი, რომელიც შეძლებს ჩვენი სატრანზიტო კორიდორის კონკურენტ უნარიანობის გაზრდას. და ეს მე ვფიქრობ, რომ ანაკლია ამ ასე ვთქვათ მსოფლიო შავი ზღვაში ასე არეალში ძალიან სერიოზულ კონკურენციის გაწევას შეძლებს სხვა გინდათ რუსული პორტებთან მიმართებაში, თურქულ პორტებთან მიმართებაში და დამაკავშირებელი ითამაშებს ასე ვთქვათ ერთ-ერთ ყველაზე მთავარ დამაკავშირებელ ფუნქციას ევროპასა და აზიას შორის. მე ვთვლი, რომ საქართველოს და აი ამ კორიდორს, სამხრეთ კავკასიის კორიდორს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ ითამაშოს ესე ვთქვათ აი ესეთი დამაკავშირებელი ერთ-ერთი ლიდერული როლი ამ ორი დიდი რეგიონის შორის და ჩვენ გვჭირდება დამატებითი ესეთი ინფრასტრუქტურა, როგორც არის პორტი, გზები, რკინიგზის ასე ვთქვათ მოდერნიზება და ამას ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც ასევე ძალიან დიდ აქცენტს აკეთებენ და აი ამ დაახლოებით 4-5 წლის შემდეგ ამ პროექტების დასრულებისას მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საკმაოდ ესე ვთქვათ დადებით სურათს მივიღებთ
შევძლებთ როგორც კონკურენციის კუთხით და შევძლებთ გარკვეული ტვირთების უკან გამოზიდვას აი ჩვენი კორიდორის გავლით. აი ეს იქნება ერთადერთ რაღაცაც და ანაკლია იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ამ იმის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს ერთი ყველაზე საკვანძო ინფრასტრუქტურა იქნება აი ამ მთლიან კორიდორში, ბოლო ესე ვთქვათ გამტარებელი, ბოლო ესე ვთქვათ გეითი, როგორც ჩვენ ვეძახით ხოლმე, იქნება ანაკლია. კი ბატონო, ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ კონკურენციაზე, ბუნებრივია აქ გვაქვს ხვედველობა ტვირთების მოზიდვასთან დაკავშირებითაც, თქვენ არაერთხელ მოისმენდით სხვადასხვა ექსპერტების მოსაზრებას, რომ შესაძლებელი არის და არის საფრთხე იმისა, რომ ანაკლიის სპორტს შეექმნას გარკვეულწილად პრობლემები ტვირთების მოზიდვასთან დაკავშირებით. თქვენ რას უპასუხებდით და არსებობს რეალურად მართლა ესეთი საფრთხე ბატონო ლევან? მე არ დავეთანხმებოდი ესეთ ექსპერტების განცხადებას. ორი მიზეზი მინდა დავასახელო. პირველ რიგში ამ ინდუსტრიაში არ ხდება ესე სამწუხაროდ რომ ჯერ ტვირთი და მერე ინფრასტრუქტურა, ესეთი რამე არ ხდება. პირიქით ტვირთი ყოველთვის ეძებს ძალიან ყველაზე იოლ, სწრაფ და იაფ გადაზიდვის გზებს და შესაბამისად თუ ინფრასტრუქტურა არ იქნება ეს ტვირთი არასოდეს არ მოვა. აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ იმისათვის რომ ჩვენ განვაცხადოთ რაღაცა განაცხადი გავაკეთოთ ასე ვთქვათ სატრანზიტო ფუნქციაზე, ამ სატრანზიტო კორიდორის ასე ვთქვათ გაძლიერებაზე, ჩვენ ჯერ უნდა შევქმნათ ეს ინფრასტრუქტურა და მე ნელა-ნელა ჩვენი ძალა ესე ვთქვათ მარკეტინგის და ეფექტურობის და მენეჯმენტის ძალებით შევძოთ ამ ტვირთების უკან გადმოზიდვა. ეს ერთი და მე არ დავეთანხმებოდი კიდე იმ მიზნით რომ ბევრს უკვე სმენია აბრეშუმის გზასთან დაკავშირებით და ჩინეთის ინიციატივასთან დაკავშირებით. ჩინეთი ამიტარებს დაახლოებით 3 სხვადასხვა ალტერნატიულ კორიდორს და ერთ-ერთი ჩვენი ეგრეთ უკვე სახელიც დაგვირქვა, ეს არის შუა კორიდორი, middle კორიდორი, რომელიც გაივლის საქართველოს გავლით. და ჩინეთს мотивация აქვს რომ შექმნას ეს ალტერნატივი იმის გამო რომ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ყველა კვერცხი ერთ იმაში არ ჩადოს და კონდეს ალტერნატიული ასე ვთქვათ გზები მიიწოდების თავისი ტვირთების ევროპაში და მე ვფიქრობ რომ საქართველოს აი ამ პროექტების განხორციელების და ზოგადად ჩვენი კორიდორი ამ პროექტების განხორციელების შედეგად შეძლებს ასე ვთქვათ ერთ-ერთი აქტიური, მე ვფიქრობ ლიდერული აქტიური როლის თამაშს აი ამ ჩინეთსა და ევროპის დამაკავშირებელ გზაზე. კი ბატონო, ასევე აუცილებლად უნდა შევეხოთ თქვენ ჩინეთის მიმართულებას მიაქციეთ ყურადღება. ჩვენ რამდენიმე დღის წინ ყავდა საქართველოს ელჩი ჩინეთში, მასთანაც ბუნებრივია ქონდა აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით საუბარი. ელჩმა ბრძანა ესეთი რამ, რომ დასაწყისში ჩინელი ინვესტორების დარწმუნება და ჩართვა აღნიშნულ პროექტთან იყო გარკვეულ სიძნელეებთან დაკავშირებული. დღეს როგორი არის მათი დამოკიდებულება? მე გულისხმობ ჩინურ ინვესტორებს. ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ერთ-ერთი ჩინური კომპანია ჩაერთო ანაკლის განხორციელებაში ერთევა, რომელიც ასევე ჩადებს 50 მილიონი დოლარის მოცულობას. კი ბატონო, სხვაჟი მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ესე ვთქვათ სპეციფიური და მოთმინებითი მიდგომაა საჭირო ჩინელ ინვესტორებთან ლაპარაკის დროს. ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა გავწიეთ იმისათვის, რომ მიგვეღწია იმ ასე ვთქვათ შეთანხმებას, რომელიც მიგვეღწია GPMC-თან. GPMC ერთ-ერთი ყველაზე დიდი ასე ვთქვათ დანადგრების და კრანების წარმოებელია მსოფლიოში, მათ უჭირავთ დაახლოებით 70% მსოფლიო ბაზრის, ანუ გიგანტები არიან ამ მიზნით, განსაკუთრებით საკონტეინერო დანადგრებს შეეხება. ჩვენ ასე ვთქვათ დაახლოებით 6 თვიანი მოლაპარაკების შედეგად შევძელით რომ მემორანდუმზე ხელი მოგვეწონა. ჩვენ ვთვლით რომ ეს არის გარღვევა, ყოველთვის იყო დაინტერესება ჩინელი მხარისგან, უბრალოდ სადაც ეტაპობრივი და მიზანმიმართული მიდგომა ჭირდებოდა იმისათვის რომ მიგვეღწია ამ ბიზნესთვის. ჩვენ ვაგრძელებთ GPMC-სთან ლაპარაკს, ჩვენ ვთვლით რომ დაახლოებით აპრილის ბოლოს უკვე იქნება საბოლოო დასრულებული ეს მოლაპარაკებები და ეს როგორც თქვენ აღნიშნეთ, ითვალისწინებს 50 მილიონიან ინვესტიციას ჩვენ სპორტში დანადგრების ასე ვთქვათ სახით. კიდე დამატებით რა თქმა უნდა ვაგრძელებთ სხვა ჩინურ კომპანიებთან ლაპარაკს, განსაკუთრებით თავისუფალ ინდუსტრიულ ზონასთან მიმართებაში. ეხლა გვაქვს კიდე ერთი ვიზიტი იანვრის ბოლოს ჩინეთში და ვხვდებით სხვა ასე ვთქვათ ოპერატორ კომპანიებს თიზისთვის და ასევე რიტეილერებს, დიდ სადისტრიბუციო კომპანიებს, e-commerce და სადისტრიბუციო კომპანიას, რომელიც ასე ვთქვათ გვინდა რომ მოვიძიდოთ და დავაინტერესოთ ანაკლის თავისუფალ ინდუსტრიული ზონით. ამიტომ ვაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას, რა თქმა
უნდა და ჩვენ რა თქმა უნდა ZPMC ერთ-ერთი მოწინავენ ესა თქვა კანდიდატია ჩვენი დაპარტნიორების და ესე უპირატესობას ამ მიმართულებას ვაჭირებთ, მაგრამ ასევე ვაგრძელებთ როგორც სამშენებლო კომპანიებთან, როგორც გითხარით, სხვადასხვა ჩინურ კომპანიებთან, თიზისთან, თავისუფალ ინდუსტრიულ ზონასთან მიმართებაში. ამიტომ ვიმედოვნებთ, რომ უფრო მეტი ჩინური კომპანია შემოგვიერთდება უახლოეს დროში. კი ბატონო, და მოდით ზოგადად რომ ვისაუბროთ ინვესტორების განწყობაზე, დამოკიდებულებაზე აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით და კონკრეტულად ვისთან გვაქვს დღეს მოლაპარაკებები ამ მიმართულებით. როგორც მოგახსენეთ, ჩინურ კომპანიებთან არიან კიდეც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, რომლებთანაც გვაქვს მოლაპარაკებები. მე მინდა რომ განწყობაზე თუ გავამახვილოთ ყურადღება, რადგან ვამახვილებთ ყურადღება, მე ვფიქრობ, რომ ყველა აღიარებს, ეს არის რომ აუცილებლად საჭიროა საქართველოს ესაჭიროება ღრმაწლოვანი პორტი, ამას ასე ვთქვათ ლაპარაკი არ არის უკვე და რა თქმა უნდა მიმდინარეობს უბრალოდ კომერციული ასე ვთქვათ კუთხით პროექტის შეფასება, განხილვა და როგორც მოგახსენეთ 6 და 8 თვის მანძილზე ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან დავასრულებთ მოლაპარაკებებს. პროექტს საბოლოოდ შევკრავთ და ავაგზავნებთ. ამ ეტაპზე ვაფინანსებთ ამ პროექტს ჩვენი კაპიტალით და დანარჩენი უკვე 350 მილიონი ბანკებიდან მოზიდული იქნება და უკვე როგორც შევპირდით მთავრობასაც და მოსახლეობასაც დაწყებიდან 3 წლის თავზე პორტი იქნება დასრულებული. თქვენ ნახსენეთ რომ პორტის საჭიროებაზე, ანუ ყველა თანხდება რომ საქართველოსთვის ეს პორტი არის მნიშვნელოვანი და საჭირო. ეხლა გამახსენდა, როდესაც თქვენ საუბრობდით ფოთის პორტის გენერალური დირექტორის განცხადება, რომელმაც გააკეთა ესეთი განცხადება, რომ ის ვერ ხედავს თუ რატო შენდება ეს სპორტი, ვინაიდან ესეთი საჭიროება ამ სეგმენტში, ინდუსტრიაში არ არსებობს. ასევე მაინტერესებს, ანუ რეალურად ფოთის სპორტის კონკურენტი ხდება ანაკლია? შეიძლება ამას დავუკავშიროთ აღნიშნული განცხადება. ეს რა არის პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენ ამ პროექტს ვაკეთებთ იმიტომ რომ ჩვენ როგორც საქართველოს სატრანზიტო ფუნქცია აუმაღლოთ და შევძლოთ როგორც კორიდორი კონკურენციის გაწევა ბალტიისპირეთის კორიდორზე, ახალი ეს რუსეთის ნოვრასიისკის კორიდორის, რუსეთის გავლით კორიდორის გაწევა, ასევე ირანის კორიდორთან მიმართებაში, ეხლა კიდევ ერთხელ ხო, ასევე თურქეთთან მიმართებაშიც. რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადი არსი ამ და გზელვადიანი ხედვა ამისი რომ და ასევე ის რომ ვიყოთ მზად ჩინური ტვირთების მისაღებად. კიდევ ერთხელ აი ეს აბრეშუმის გზა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა ამგვარი პროექტი რა თქმა უნდა რაღაც დონეზე ასევე არ არის გასაკვირი არ იქნება არავის გაუწევს კონკურენციას ფოთსაც. თუმცა მე ვთვლი რომ პირველ ეტაპზე ჩვენ ფოთი საკმაოდ დივერსიფიცირებული პორტი არის, სხვადასხვა ტიპის ასე ვთქვათ ტვირთებს ატარებს. ჩვენ პირველ ფაზაში ვაპირებთ კონტეინერებთან მიმართებაში, ანუ საკონტეინერო ტერმინალის გაკეთებას და ძალიან პატარა 1.5 მილიონ ტონიანი ნაყარი ტვირთების ტერმინალის გაკეთებას. მე ვფიქრობ რომ აქედან გამომდინარე კი საკონტეინერო ასე ვთქვათ ნიშაში გარკვეულ კონკურენციას გაუწევთ, მაგრამ ფოთი თავის ნიშას და ყოველთვის იპოვის და დაიკავებს და მე ვფიქრობ ჯანსაღი კონკურენცია ყოველთვის კარგი არის ქვეყნისთვის ყველა სფეროში. ეს არ არის. არ ეხება მარტო საპორტო და ასე ვთქვათ სატრანზიტო ლოგისტიკურ ბიზნესს. ყველა ბიზნესში მე ვფიქრობ კონკურენცია არის ძალიან კარგი. ეს დაწევს ფასებს, ეს ასე ვთქვათ გახდის სერვისს უფრო ასე ვთქვათ ეფექტურს, მიმზიდველს გადამზიდავი კომპანიებისთვის და ეს იმედი გვაქვს რომ აი კიდევ ერთხელ ანაკლიის პროექტის შედეგად საქართველოს შეძლებს უფრო მეტი ტვირთის გატარებას, უფრო მიმზიდველი გახდება საერთაშორისო არეალზე უფრო სანდო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ არის ბევრი დაბრკოლებები ტექნიკური და ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურული, რომელიც საქართველოს სხვა ქვეყნებთან შედარებით ძალიან ჩამორჩება და მე ვფიქრობ რომ ანაკლია ამ რაღაც მიმართულებებში საკონტეინერო ნაყარ ტვირთებთან მიმართებაში ამ პრობლემას მოაგვარებს. კი ბატონო, მე ასევე მინდა შევეხო თქვენს ბოლო ვიზიტს, თუ არ ვცდებით, ასტანაში იყავით ვიზიტით, იქაც გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულება. რომ გითხრათ, რას გულისხმობს ეს და რამდენად მნიშვნელოვანია აღნიშნული შეთანხმება? ჩვენ ვაგრძელებთ ასე ვთქვათ, ჩვენ კორიდორში სხვადასხვა მოთამაშეებთან კავშირის დამყარებას, პარტნიორული ურთიერთობების დამყარებას ამ ასტანაში ვიზიტის დროს ხელი მოეწერა ხორგოსის მშრალი პორტის ასე ვთქვათ პორტთან გენერალურ დირექტორს შევხვდით და მოეწერეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი. ეს ერთ-ერთი გამტარი აი ამ ჩინური ტვირთების გამტარი წერტილი ხორგოსში, რომელიც არის უზარმაზარი ასე ვთქვათ თავისუფალი ინდუსტრიული ზონა და პორტი, რომელიც ასევე არის სხვა შორის ფლობელობაში როგორც ჩინური, ასევე ყაზახური მხარის მიერ და
ეს ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო კიდევ ერთხელ აი ამ აბრეშუმის გზის გზაზე მოსალოდნელი ტვირთების ასე ვთქვათ ტვირთების ვინც აკონტროლებს ამ ტვირთებს იმათთან მოლაპარაკებების თანამშრომლობის და მომავალი გეგმების გასაცნობად. ასევე ხელი მოვაწერეთ TMTM-ი ვიყავით შეხვედრაზე TMTM-ის ოფისში ეს არის ის ორგანიზაცია რომელიც ჩამოაყალიბა ჩინურ ყაზახურ აზერბაიჯანულ ქართულმა მხარეებმა ეს არის ის ასე ვთქვათ ორგანიზაცია რომელიც შეიმუშავებს გამჭოლ ტარიფს იმუშავებს რკინიგზე იმუშავებენ შეიმუშავეს უკვე და ეს მუშაობს გამჭოლი ტარიფი მათთან და ვესაუბრეთ ჩვენ გეგმებზე და ასევე ვაპირებთ მათთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას ხელი მოვაწერეთ ასევე კურიკის პორტთან ესეც იყო აქაც იყო ხელმოწერა და ხა კიდევ უფრო დეტალური მემორანდუმს მოვაწერეთ ხელი ამიტომ ძალიან ვაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას და გავაგრძელებთ კიდე კონსტანცასთან რუმინულ პორტთან გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა მათთანაც ხა ვამზადებთ მემორანდუმს და მათთანაც მოვაწერთ ვაღვივებთ ამ ურთიერთობებს კი ბატონო მე ასევე მინდა გადავიდეთ სხვა თემებზე ამ პროექტთან დაკავშირებით ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა დასაქმება სამეგრელოში დიდი მოლოდინი აქვს ამ პროექტთან დაკავშირებით მაგრამ აქვე გარკვეული სკეპტიკური მოლოდინებიც არსებობს ბატონო ლევან. ვინაიდან ისინი ფიქრობენ, რომ ვერ დასაქმდებიან ამ პროექტში. კონკრეტულად რო გითხრათ, ანუ პირველ ფაზაში რამდენი ადამიანი იქნება დაახლოებით დასაქმებული და როგორ მოხდება მათი არჩევა? კი ბატონო. ესე იგი, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მშენებლობის პროცესში იქნება არაერთი ასობით და მე ვფიქრობ, დაახლოებით 1000 ყველაზე პიკ დროს, ანუ 1500 ადამიანი დასაქმებული პირდაპირ პირველ ფაზაზე მაქვს ლაპარაკი, რა თქმა უნდა. და იმას რა ქვია, პირველი ფაზის ოპერირების პერიოდში დაახლოებით 2400 ადამიანის დასაქმებაზე არის ლაპარაკი პირველი ფაზის ფარგლებში. ეს არის როგორც პირდაპირ, ისე არაპირდაპირი დასაქმება და რაც შეეხება თვითონ დასაქმებას, მინდა პირდაპირ ხაზი გაუსვა რა, რომ აქ არ არის, ანუ ყველაზე კარგი ის არის ჩვენი ოპერატორი, რომელიც არჩეული ხო ამაზე უკვე ვესაუბრეთ ამ და ლაპარაკობთ იმ გეგმებზე რომელიც ეხება სატრეინინგ ცენტრს და ასე ვთქვათ ამ გაწვრთნას ამ მომავალი თანამშრომლების განსაკუთრებით ოპერირების ვინც უნდა ოპერირება გაუწიოს პორტში და სხვა შორის მიდგომა არის ისეთი რომ არ არის საჭირო რომ რაღაცა გარკვეული გამოცდილება ქონდეს ადამიანს იმისათვის რომ დასაქმდეს აქ პირიქით შესაძლებლობას მივცემთ რომ აბსოლუტურად ახალგაზრდა მოტივირებულ და ასე ვთქვათ ქართველებს რომ დავასაქმოთ ისინი გავცნათ გაუშვათ ასე ვთქვათ სხვა ეხა ვიყავით ასევე ჩვენი გუნდი იყო ჩასული პანამის პორტში და მაგაზე მოისაზრება ზუსტად რომ პანამის პორტში გაივლიან ქართველები ასე ვთქვათ წვრთნებს დაახლოებით 8 თუ 9 თვით ადრე ვიდრე პორტი გაეშვება ოპერირებაში აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მე ვფიქრობ რომ შესაძლებლობას მიცემთ ყველას ვინც იქნება ყველაზე მონდომებული არჩევანი მოხდება კონკურსის შედეგად რა თქმა უნდა ჩატარდება კონკურსები ამ კონკურსების შედეგად ვინც ყველაზე ასე ვთქვათ გამოჩენილი მონდომებული ადამიანები იქნებიან იმათ მივცემთ საშუალებას რომ იმის და მიუხედავად აქვთ თუ არა მათ რაიმე გამოცდილება ამ მიმართულებით დასაქმდნენ მიიღონ ასე ვთქვათ ტრეინინგი და ასე ვთქვათ კი ბატონო პერსპექტივა შეიქმნა თავისთვის და თავისი ოჯახებისთვის. კი ბატონო და რაც შეეხება ტრეინინგებს ეს ფასიანი იქნება თუ თვითონ კომპანია? ეს აბსოლუტურად უფასო, ამას ჩვენ შერჩევის შედეგად რომ ავარჩევთ იმ კანდიდატებს რომლებსაც დავასაქმებთ პორტში, მათი ტრეინინგი იქნება ჩვენი ხარჯებით გავწევთ. და როდისთვის დაიწყება ეს შერჩევის? ოპერირებას რაც შეეხება ოპერირების დაწყებიდან დაახლოებით 9 თვით ადრე დაიწყება ამაზე მუშაობა. 9 თვით 1 წლით ადრე მე ესე ვიტყოდი. კი ბატონო მე მინდა რადიოს მსმენელს შევახსენ არაერთხელ შემოსვლას არის თუ სად უნდა მიმართონ მათ ჩვენ გვაქვს მაშინ ანაკლიაში გახსნილი საინფორმაციო ცენტრი სადაც ვაგროვებთ ხალხ განაცხადებს მოსახლეობისგან და მათ შეუძლიათ მიმართონ ანაკლიაში თუნდაც ჩვენთან აქ თბილისში ოფისში Facebook-ის მეშვეობით ჩვენი ვებგვერდის მეშვეობითაც და მოგმართონდათ გამოხატონ სურვილი რომ და მომავალში დაფიქსირდნენ ასე ვთქვათ ბაზაში და მომავალში როცა დაიწყება ამგვარი კონკურსები და შერჩევა მიიღონ მე უკვე უშუალოდ მონაწილეობა. კი ბატონო მე აქვე დავამატებ ანაკლიის საზოგადოებრივი საინფორმაციო ცენტრი უშუალოდ ფუნქციონირებს ანაკლიაში სასტუმრო Palm Beach-ში მიმდებარე ტერიტორიაზე ასევე შეგიძლიათ ნომერზე დარეკოთ 551 959 911 და თქვენ დასვათ კითხვა და თქვენ მიიღებთ შესაბამის რჩევებს და დაგეხმარებიან თუ როგორ უნდა გაიაროთ რეგისტრაცია. და ბოლო ჩემი შეკითხვა
შეკითხვა იქნება რა მიმართულებით და რა გეგმები გაქვთ მხედველობაში მაქვს ინვესტორებთან დაკავშირებით მე ამას დავუბრუნდები დაფინანსებასთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ რომ 6 თვის განმავლობაში დანარჩენი თანხის მოზიდვის მიმართულებით იმუშავებთ ანუ სავარაუდოდ 6 თვემდე გაგრძელდება ეს პროცესი თუ შეიძლება უფრო ადრეც მოხდეს ამ თანხის მოზიდვა ჩვენ უკვე მოლაპარაკებებში ვართ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან ეს არის სესხის გამოყოფა რაც არის 350 მილიონის ოდენობის თანხა და კიდევ ერთხელ ეს არის პროცესი თუ ანუ არის ასე ვთქვათ სხვადასხვა პროექტებში ჩვენ სხვა შორის TBC-ის ბანკსაც ჩვენ TBC ჰოლდინგსა სხვა პროექტებში 2 მილიარდ დოლარზე მეტი თანხები გვაქვს ასეთი ინსტიტუტებიდან მოძიებული და საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს უკვე და ეს არის გარკვეული 9 თვიანი პროცესი დაახლოებით სტანდარტულად რომელიც აუცილებელია რომ ბანკებმა გაიარონ შეისწავლონ პროექტი უფრო დეტალურად ეს პროცესი დაწყებული გვაქვს უკვე და როგორც მოგახსენეთ დაახლოებით 6 თვეში ანუ აქ უკვე კიდევ ერთხელ კომერციულ ასე ვთქვათ რაღაცა კითხვის ნიშნები არის კონკრეტული რაღაცები რაზეც მიმდინარეობს კომერციული მოლაპარაკება მაგრამ ესე რომ კიდევ ერთხელ კითხვის ნიშანი გჭირდება თუ არ გჭირდება ეს სპორტი ამაზე ლაპარაკი აღარ არის. ნუ პორტი ყველა ასოციაციები ბანკებიც უკვე თანახმანია, რადგან შემოვიდნენ ამ ასე ვთქვათ, კიდე მინდა ხაზი გავუსვა, რადგან უკვე შემოვიდნენ მოლაპარაკებაში, ეს უკვე იმის განაცხადი არის, რომ იმათ ჯერათ, რომ ეს პროექტი საჭიროა, ეს პროექტი მნიშვნელოვანია და ჩვენ როგორც გითხარით, ამ პროცესს მივყვებით 6-8 თვის მანძილზე დავასრულებთ ამ მოლაპარაკებას და მაგრამ ეს არ აჩფერხებს პროცესს, ჩვენ ვაგრძელებთ პროექტს, როგორც გითხარით, ზაფხულში გვინდა რომ დაღრმავება დავიწყოთ და რეკლამაცია, ეს კაპიტალის თანხებით იქნება, ასე ვთქვათ, მობილიზებული ამისთვის და ამასობაში ბანკები რო დაიხურება უკვე 3 წელიწად როგორც მოგახსენეთ დაწყებიდან, ანუ დეკემბრის 2017 წლის დეკემბრიდან 3 წელიწადში ჩვენ უკვე მივიღებთ დასრულებულ პროცესს. და მართლა ბოლოს ჩემი შეკითხვა ირანის მიმართულებით თუ არის მოლაპარაკებები და ასევე საინტერესოა მათი დამოკიდებულება ამ პროექტთან დაკავშირებითაც. არის კონკრეტული მიმართულებები სხვა შორის ირანთან, მადლობთ ამ შეკითხვისთვის, იმიტომ ძალიან საინტერესო მოვლენები ვითარდება ირანთან მიმართებაში. იმის და მიუხედავად რომ მასმედიაში არის ასე ვთქვათ ირანის და ამერიკის ასე ვთქვათ დაძაბული ურთიერთობის, ამის და მიუხედავად ევროპა საკმაოდ დადებითად არის განწყობილი ირანთან მიმართებაში და სხვათა შორის არის უკვე პროექტები შემუშავებული, ხა დეტალებზე ალბათ არ არის ამისი დრო ახლა ვისაუბროთ, მაგრამ სხვა ფორმატში ნებისმიერ დროს არის კონკრეტული პროექტები, რომლებიც უკვე ითვალისწინებს სხვა შორის საქართველოს გავლით, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე მოკლე დამაკავშირებელი კორიდორი ირანსა და ევროპას შორის და ითვალისწინებს უკვე ვაჭრობის აღდგენას ევროპასა და ირანს შორის და ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობის ტვირთი, რომელიც აქ მე ვფიქრობ საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე კანდიდატია ამ ტვირთის გატარების. ჩვენ ამ მიმართულებითაც მუშაობთ, არის გერმანული მხარეს ჩართული, რუმინული მხარეს ჩართული, ჩვენი რკინიგზაა ჩართული, ჩვენც ასე ვთქვათ ვართ ამ პროცესებში ასე ვთქვათ ჩართული ამ ახალ საწყის ეტაპზე, რა თქმა უნდა, მაგრამ მე რო გავეშვებით უფრო ასე ვთქვათ შევძლებთ კონკრეტული სერვისის შეთავაზებას ამ მიმართულებით. დაახლოებით ლაპარაკი არის აი 2020 წლისთვის, 2021 წლისთვის პოტენციალი ამ ბაზრის არის დაახლოებით 400,000-დან 600,000 კონტეინერზე, რომ იმოძრაოს წელიწადში ევროპასა და ირანს შორის. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ დიდი ამ მიმართულებით ეს ერთი ასე ვთქვათ დიდი პოტენციალია, რომელიც საქართველოს შეუძლია ასე ვთქვათ ითამაშოს მთავარი როლი და ამ შემთხვევაში კონკურენცია გაუწიოს თურქეთს, იმიტომ რომ თურქეთი არის ეხა ამ ეტაპზე ყველაზე მთავარი დამაკავშირებელი ირანსა და ევროპას შორის. ამიტომ გამომდინარე რაღაცა ნაწილი ამ ტვირთის და უფრო მე ვიტყოდი დიდი ნაწილი შესაძლებელი იქნება, რომ საქართველოს გავლით გაიაროს და დააკავშიროს ირანი ევროპას და პირიქით. თუმცა ირანთან მიმართებაში აქტივობის დროს არსებული სანქციები არ გსხუდავს, ანუ თავისუფალი ვართ. ევროპამ კიდევ ერთხელ მათი შეთანხმება, მე როგორც ჩემი ინფორმაცია ვარ, ამის ექსპერტი არ ვარ სხვა, მაგრამ ის შეთანხმება, რომელიც მოხდა ირანსა და ევროპასა და დიდ ქვეყნებს შორის, ჯერჯერობით ძალაშია, არ დარღვეულა, პირიქით ევროპა ძალიან ცდილობს, რომ ეს არ იმის და მიუხედავად რომ ამერიკას არ გარკვეული ესე ვთქვათ თავისი შენიშვნები არ აპირებს ამ ხელშეკრულებიდან გასვლას ევროპის ქვეყნები, ევროკავშირი და ამიტომ პირიქით გეუბნებით არის კონკრეტული პროექტები, რომელიც მუშავდება და რომელიც დააკავშირებს უახლოეს დროში ევროპასა და ირანს. ყოველ შემთხვევაში უნდა ვნახოთ, ვიმედოვნოთ. ამაზე ჩვენ ახლა რაღაცა კონკრეტული ჩვენი პროექტი ამაზე კონკრეტულ რაღაცა იმედებს არ ვამყარებ და ბიზნეს გეგმაში ამაში გათვალისწინება არ უბრალოდ თვლით, რომ კიდევ ერთხელ ეს მნიშვნელოვანი მოვლენა იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, თუ ეს სანქციები ბოლომდე მოიხსნება და ვაჭრობა აღდგება ევროკავშირსა და ირანს შორის, საქართველოს შეიძლება გარკვეული ტვირთების გატარება და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ კიდევ ერთხელ ჩვენ როგორც გავეშვებით 2020-ში, მე უკვე შეგვეძლება ასეთი კონკრეტული სერვისების უფრო ეფექტური კონკრეტული სერვისები, მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში დრო, ხარჯი და ამ კორიდორში მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გაუწიოთ კიდევ ერთხელ კონკურენცია თურქეთს და დავაკავშიროთ ევროპა ირანს.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩემი გადაცემის სტუმარი იყავით. მაესტროს ბიზნეს თაიმის სტუმარი იყო ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანი. მე ამით გემშვიდობებით, ჩვენ პარასკევს შეხვდებით ერთმანეთს დროებით. ეთერში იყო გადაცემა მაესტროს ბიზნეს თაიმი. გადაცემას მაესტროს ბიზნეს თაიმი წარმოგიდგენთ საფინანსო ორგანიზაცია ჯაბა კრედიტი 202 24 24. ჯაბა კრედიტ წერტილი G. რუბრიკის სპონსორია მიკროსაფინანსო